მოგესალმებით. გვეხარია რომ აუგუსტინეს ახსარებანთა პირველი მცირე ნაწილის კომენტარი ამით სრულდება, დასრულებულია. ეს იყო 7 სტრიქონი და მე 7 სტრიქონში დაწყებული აზრის კიდე დასასრული პირველი აბზაცები, ასე ვთქვათ. გავიხსენებ იმას, რომ ეს ყველაფერი ჩაფიქრებული იყო თქვენთან ერთად, როგორც მაგალითი იმისა, თუ როგორ ვიმუშაოთ ტექსტთან. ერთ-ერთი მაგალითი, რა თქმა უნდა, არსებობენ სხვა მაგალითები. ეს იყო ერთ-ერთი მაგალითი, თუ ტექსტთან მუშაობა რას იწვევს ყველა იმათვის, ვინც ლიტერატურით, ფილოსოფიით, თეოლოგიით დაინტერესებულია და აგრეთვე სხვა ფსიქოლოგია იქნება ეს თუ ხელოვნება და ასე შემდეგ სხვა სფეროებით, რომელიც სულიერ განვითარებას ადამიანის სულიერ წესწყობილებას ეხება. გამოყურებები იყო საკმაოდ სასიხარულო, მეტი იმაზე ვიდრე ველოდით, სასიამოვნო ეს ყველაფერი და ამის შემდეგ შევეცდებით, რა თქმა უნდა, რომ სხვა ტექსტების კომენტარები შევარჩიოთ, ტექსტები და ისე სხვა ტექსტების კომენტარი გავაკეთოთ, ან უბრალოდ სფეროები ავიღოთ, რომელსაც ეხებათ პირდაპირ ეს კომენტარები, რომელიც მნიშვნელოვანი არიან, ასეთი კომენტარების გაკეთებისთვის და ამ სფეროებში გავაკეთოთ შესავალი. ძირითადად ეს ეხება აზროვნების საფუძვლებს და შემდეგ კონკრეტულად აზროვნების საფუძვლები რომელ სფეროებში ხპოვებს განვითარებას. ეს არის დაახლოებით გეგმა. რასაკვირველია, შევატყობინებთ მსმენელს, როდის და როგორ დაიდება, შევეცდებით რომ მალე კიდევ რაღაც დაიდოს და მადლობას გიხდით უკვე ამ მოსმენისთვის. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, გაცილებით მეტია მოსმენა ვიდრე მოველოდით. ის მცირე წრე, რომელიც შევიკრიბეთ და დავგეგმთ ეს ყველაფერი გაცილებით მცირე იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია ახლა განსაზღვრა რამდენჯერ მოვუსმინა, შეიძლება ეს წრეა მხოლოდ მომსმენი, რამდენჯერმე მომსმენი, მაგრამ სასიამოვნო და სასიხარულო მთლიანად გამოხმაურება ამ კომენტარის პირველი ნაწილებისადმი. დღეს მესამე ნაწილი და ბოლო ნაწილი იდება, ჯერჯერობით ბოლო ნაწილი იდება, რაც შეეხება აუგუსტინეს ახსარებათა პირველი აბზაცების განხილვას. აბა დროებით, გამშვიდობებით და ასე ამგვარად უსურვებ ჩვენ თავს და თქვენ თავს და ყველა ჩვენთაგანს, რომ ეს იქნება ცოცხალი შეხვედრები თუ ჩანაწერები, ყველა ერთმანეთისგან რაღაცა მოვიგოთ იმ გზაზე, რომელსაც ვადგივართ და რომელსაც აი ამ ერთად ურთიერთობით დავატეკით. კეთილი, სანამ გავაგრძელებთ მე-7 სტრიქონის შემდეგაც, ვინაიდან მე-7 სტრიქონით არ მთავრდება აზრი რომ დავასრულოთ ამ შესავლის, რითაც აუგუსტინემ ფაქტიურად გზა გაკვალა ამ ნაწარმოების საზრისისკენ და ამ უნდა გავცდეთ ამ მე-7 სტრიქონს და რამდენიმე სტრიქონს უნდა დავამატოთ, რომელიც ეკუთვნის ამ 7 სტრიქონს აზრობრივად. სანამ ამას გავაკეთებთ, ერთი ცნება მინდა შევმოვიტანო, რომელიც მნიშვნელოვანია იმის გასაგებად, თუ რა პრაქტიკული მნიშვნელობაც შეიძლება ქონდეს აი ამ დასაწყის და ახსარებების დედააზრს. თუ კი ეს გზა ამ შესავლისა, ამ დედააზრთან მიგვიყვანს. აუგუსტინე თავის ნაწარმოებში
Civitas Dei, რომელიც ქართულად არის უფრო ღვთის სახელმწიფო. ასე უფრო უნდა იყოს დათარგმნი, მე გადავაწყდი თარგმანებს ღვთის ქალაქად. ღვთის ქალაქი ეწოდება ამ თარგმანს ქართულში. ვერ გეტყვით არის თუ არა მთლიანად ქართულად თარგმნილი, მე ვერ ვნახე ნაწილები არის, რაღაც თავებს წავაწყდი, მაგრამ არის თუ არა მთლიანად თარგმნილი, ვერ გეტყვით. თუმცა იქ სადაც ახსენებენ ამ ნაწარმოებს ქართულად, ახსენებენ მას როგორც ღვთის ქალაქს. არ არის ეს თარგმანი შესაფერისი, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ რაზეა საუბარი ამ ნაწარმოებში. ალბათ უკეთესი იქნებოდა გვეთქვა, რომ ალბათ კი არა, უკეთესი იქნებოდა გვეთქვა, რომ საუბარი არის ღვთის სახელმწიფოზე. Civitas Dei არის ღვთის სახელმწიფო, არანაირი ქალაქი იქ ნაგულისხმები არ არის იმ გაგებით, რომ შეიძლება თარგმნელს ქონდა წარმოდგენა, რომ რელიგიური ზოგადი ტოპოლოგიიდან ღვთის ქალაქად შეიძლება მოიაზროს ზეციური იერუსალიმი. ხშირად არის ამაზე საუბარი. ბევრი ადამიანი საუბრობს, იცის თუ არ იცის ამაზე. ეხლა ჩვენ თარგმნელებს ვერავის ვერ პირველი ვინ შემოიტანა ეს თარგმანი ვერაფერს დავწამებთ და ამის უფლებაც არ გვაქვს. უბრალოდ შეიძლება ეს კონდათ გათვალისწინებული და ამიტომ თარგმნელს ღვთის ქალაქი იფიქრეს რა ავგუსტინე ზეციური იერუსალიმს გულისხმობს და აქედან გამომდინარე ეს ხო ქალაქია. ქალაქი რო უნდა და თუ თქმა უნდა და ქალაქის სხვანაირად იტყოდა ავგუსტინეს ქალაქს ხომ? არ უნდა და მას ქალაქის თქმა როგორ ჩანს და ეს უნდა გადაითარგმნოს როგორც ღვთის სახელმწიფო. ეს ერთი. მეორე, მე-19 თავში ამ ღვთის სახელმწიფოსი მე-13 ნაწილში ავგუსტინე განსაზღვრავს თუ რა არის მშვიდობა. იგი ამბობს, რომ ყველა საგანთა მშვიდობა ეწოდება ტრანკვილიტას ორდინის, ესეთ ორ სიტყვას ხმარობს ლათინურად, ანუ ნიშნავს ეს წესრიგის სიწყნარეს. სიწყნარეს წესრიგისა. ესე ვთარგმნოთ, მოდით. რას ნიშნავს ეს სიწყნარე წესრიგისა? სიწყნარე წესრიგის არ არის უბრალოდ მშვიდობა, ხო? მშვიდობა ბევრნაირი არსებობს და მშვიდობას ავგუსტინე თვითონ განსაზღვრავს აი ამ მე-19 თავში და არა მხოლოდ იქ, როგორც სხვადასხვა ფორმით მშვიდობას, ხო? ესე იგი სახელმწიფო მიწიერი გავყვეთ ავგუსტინესთან დავრჩეთ ჯერჯერობით. სახელმწიფო მიწიერი იგი ხედავს ამას, რომ მიწიერი სახელმწიფო არის პასუხისმგებელი ძალაუფლებისთვის, უშიშროებისთვის და კეთილდღეობისთვის. ეს ძალაშია დღესაც. ხო? ეს თვითონ ავგუსტინეს არ მოუგონები, ეს უბრალოდ მან დაინახა თავისი გონების ძალით, როგორც იცის ხოლმე, მოკლედ მოჭრა და დადო ეს ყველაფერი. მიწიერი სახელმწიფო არის ამისთვის პასუხისმგებელი და ამისთვის მას ჭირდება ეს წესრიგი, რომ ძალაუფლება იყოს, უშიშროება და კეთილდღეობა. წესრიგი ჭირდება, თუმცა წესრიგი სხვადასხვა ფორმის არსებობს და წესრიგი სხვადასხვა სიფრთხეზე არსებობს, ხო? ოჯახშიც არსებობს წესრიგი, შიგნით ადამიანშიც არსებობს წესრიგი და წესრიგი შეიძლება მომდინარეობდეს რაღაცა გარედან ძალის გამოყენებიდან, წყარო ამ წესრიგისა იყოს არა სიწყნარე. სიწყნარე აქ ნაგულისხმებია არა როგორც შედეგი გარკვეული ძალის გამოყენებისა ან გარკვეული ჩარევისა, არამედ სიწყნარე სიყვარულისა. აი ეს არის ნაგულისხმები. ნამდვილი მშვიდობა არის, როდესაც ეს წესრიგი სიყვარულიდან გამომდინარეობს, ხო? ანუ სიწყნარე წესრიგისა არის მაშინ დამყარებული, როდესაც სხვადასხვა სიფრთხეზე, ეს იქნება პიროვნული, ოჯახური, საზოგადოებრივი, სახელმწიფოებრივი და საერთაშორისო არის დამყარებული მშვიდობა. ხო და აი აქავარ ზუსტად მოსულები, რაზეც უნდა გადავაბათ დასაწყისი იმ ტექსტისა, რაც აქამდე დავაკომენტარეთ. თუ შეხვედრა პიროვნების
მისი ლიტერატურული მოღვაწეობის, მისი აზროვნების და საერთოდ უფრო შორს წავიდეთ, მისი ცხოვრების იწყება იმით, რომ მას გადაეყარა, შეხვდა, მასთან მივიდა ძალა, რომელმაც დაუწყო მას დანახვება თუ რა არის, როგორ არის ეს ყველაფერი მოწყობილი, მაშინ შესაძლებელია ეს ავტორი, ეს პირველი პირი, მოდი ესე ვთქვათ, დადგეს მშვიდობის გზაზე, შინაგანი მშვიდობის გზაზე, ხო? ესე იგი, ეს სიწყნარე წესრიგისა პიროვნულ სიბტყეზე შესაძლებელია თუ წყარო არის თვითონ ამ სიწყნარის წესრიგის შემქმნელი. უმაღლესი წყარო, რომლის წესრიგი სიყვარულის წესრიგი. და თუ ეს შიგნით დალაგდა პიროვნებაში, თუ იგი ამ წყაროს გაყვა, ამ შეხვედრას მან დაუჯერა, მაშინ მასში დაიბუდებს წესრიგი. სიწყნარის წესრიგი. ეს სიბტყე უკვე შესრულებული იქნება. თქვენ ერთი წამით და ჩვენ ყველამ ერთი წამით წარმოვიდგინოთ, ცხოვრობდეთ საზოგადოებაში, სადაც პიროვნებები დაიარებოდნენ, რომელთაც სიწყნარის წესრიგი შიგნით უკვე გააჩნიათ. მე მგონი არ არის ძნელი იმის წარმოდგენა, როგორი სიწყნარის წესრიგი გვექნებოდა ოჯახებშიც, თვითონ საზოგადოებაში და თვითონ სახელმწიფოშიც. ხო? ნებისმიერი სახელმწიფო უფრო მდგრადია, ვიდრე მაშინ, რაც უფრო ადამიანებს შიგნით აქვს სიწყნარის წესრიგი. ხო? ეს სიწყნარე წესრიგი, ასე ვთქვათ, არის შიგნიდან გამომდინარე, მთავარია ad პიროვნებებიდან მოდიოდეს და მერე ლაგდება, მერე ოჯახებიდან და მერე ასე შემდეგ საფეხურობრივად ლაგდება ყველაფერი გარეთ. მშვიდობა შეიძლება გარეგნული სიწყნარე წესრიგისა დაარქვა ამას მშვიდობა და ამის დამყარება შეძლო სახელმწიფომ ძალის ჩარევით, ძალაუფლების გამოვლინებით, გამყარებით, მაგრამ შიგნით არ იყოს სიყვარულის წესრიგი. სიყვარულის წესრიგის არანაირი გამოვლინება და აქედან გამომდინარე სიწყნარის წესრიგი არ იყოს კლიანობაში ეს ყველაფერი. ხო? ეს იგივეა, რაც ანთებითი პროცესი მიდიოდეს ორგანიზმში და გარეგნულად ალაგებდე რაღაც წამლებით გამოვლინებებს ამ ანთებითი პროცესის, მაგრამ შიგნით ვერ აქრობდე და არც კონდეს იმის ცოდნა და ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შიგნით მიდის ანთებითი პროცესი. და ეს ანთებითი პროცესი, ეს იქნება სახელმწიფო, საზოგადოება თუ ადამიანი, მიდის ყოველთვის, თუ კი არ არის სიყვარულის წესრიგი და სიყვარულის წესრიგი როგორ იქნება, თუ კი იმას არ გადაება წესრიგის სურვილი, საიდანაც წესრიგი მოდის. ასე ამგვარად, მოკლედ და კონკრეტულად, პიროვნული დალაგება საკუთარი შიდა წესრიგისა არის საწინდარი გარედალაგებისა, იქნება ეს ოჯახი თუ საზოგადოება. აი ამ წერტილში იკვეთება ავგუსტინეს გზა, შესავალი ამ აღსარებებში, რომელიც შესავალში გამოჩნდა და მისი ყოფა-ცხოვრება და აქედან გამომდინარე საზოგადოებრივი ყოფა-ცხოვრებაც და ადამიანთა შორის ზოგადად ყოფა-ცხოვრებაც. ეს მინდოდა დამემატებინა, სანამ გადავალთ ბოლო ნაწილზე ჩვენი შესავლისა, ვინაიდან ეს საჭირო როდო საკითხია და ეხება ყოველდღიურობას თუ რატო შეიძლება და არ იყოს მნიშვნელოვანი ყოველდღიურობაში
ყოველდღიურობაში დალაგება, გასწორება ჩვენი აზრების და ეს ყველაფერი მოდიოდეს ეს წესრიგი, შიდა წესრიგი აზრებისა, ახსნა განმარტებით წესრიგზე არასაკვირველია ლაპარაკი და რომელიც აძლიერებს პიროვნებას და აყენებს მას გარკვეულ გზაზე, მომდინარეობს ეს წესრიგი რა იქიდან თუ რომელი გზავნილიდან, რომელი შეხვედრიდან, ასე ვთქვათ, ვიაზრებთ ჩვენ ცხოვრებას და ვცემთ იმ კითხვებს პასუხებს, რომლებიც გადამწყვეტია, გადამწყვეტია იმისთვის, რომ გქონდეს დალაგებული ცხოვრება სანამ ვართ ამ ქვეყანაზე. ესე იგი, მე-7 სტრიქონში აგრძელებს ავგუსტინე. მომეცი ძალა უფალო შევიცნო და მივხვდე. რითი დავიწყო ჯერ გიხმო, ვიდრე ქებას შეგასხამდე, თუ ჯერ შეგიცნო და შემდეგ გიხმო. დედას გადავხედავთ. მომეცი ძალა არ არის დედანში, ხო? ეს ამშულოვანია, შეიძლება სხვა რაღაცის ბოძებაზეა საუბარი, ხო? ამოცნობა იმისა, თუ რა სითხოვს ავგუსტინე, ალბათ ამისთვის მთელი ნაწარმოების ჩართვა არის გარკვეული გაგებით საჭირო, ხო? ანუ მთელი ნაწარმოების გამონაჟური, შეიძლება ითქვას, კვინტესენცი. არის ეს მომენტი სწორედ, რომ უფალი რაღაცას იძლევა, რაღაცა საჩუქარს აკეთებს და ამიტომ ხდება ეს მთელი აღსარება. მე უფრო ვიტყოდი ალბათ მომეცი მადლი, ან მომეცი უნარი, ან მომეცი ხედვა, სურათი. შემდეგ წერია შევიცნო და მივხვდე ჩვენ თარგმანში. დედანში კი წერია ცოდნა და შემეცნება. ხო, ცოდნა და შემეცნება. ცოდნა სხვათა შორის წერია იმ სიტყვით, სკირე, იმ სიტყვით, რომელთაც აღინიშნება კონკრეტულად მოცემული ცოდნა, ურყევი ცოდნა. ხო, ურყევი ცოდნა. ან მყარი ცოდნა დავარქვათ, მოდი შეიძლება უფრო ასე იყოს, ასე მყარი ცოდნა. მყარი ცოდნა ანტიკურ ხანაში ნიშნავს შემეცნებას, რომელიც დამოუკიდებლად შემეცნებლისა, დამოუკიდებლად იმისა თუ ვინ ანხორციელებს ამ შემეცნებას არის ჭეშმარიტი, არის ნამდვილი, არის მყარი იმ გაგებით, რომ არ შეიცვლება არავისთვის, ანუ ყველა ადამიანისთვის, ყველა დროში და ყველა სივრცეში აქვს მას ძალა და არ ბათილდება. ეს არის ცოდნა, მყარი ცოდნა. ანუ მიბოძე უფალო, მყარი ცოდნა და შემეცნება. ავგუსტინე ამბობს ფაქტიურად მიბოძე უფალო, მყარი ცოდნა და შემეცნება იმისა, თუ რა იყო პირველად, ანუ უფრო ადრე, შენი მოხმობა თუ შენი ქება. შენი მოხმობა რათა მექე თუ ცოდნა
რათა მომეხმე. ხო? სამი რაღაცა გვაქვს დააკვირდით. დავაკვირდეთ ყველა: ცოდნა, მოხმობა და შემეცნება. უბრალოდ ცოდნა, მოხმობა და ქება. ხო, შემეცნება თავიდან გვქონდა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავიყო ამ სამში რომელია პირველი. ანუ მოხმობა, დაწახება უფლისა, თითქოს და ერთი შეხედვით წესით მოხმობა, დაწახება უფლისა უნდა იყოს პირველი, და ამ კითხვას სვავს ავგუსტინე, პირველი იყო მოხმობა, რომ მეკე, რათა მეკე, თუ პირველი იყო ცოდნა, რათა მომეხმე. მაგრამ საიდან უნდა მცოდნო და შენი თუ ვიღაცა არ გამიცხადებდა შენ შესახებ. მოდი შევხედოთ. როგორ არის დალაგებული ეს ყველაფერი. ქებაზე ჩვენ ვახსენეთ პირველ სტრიქონებში უკვე, რომ ქება არის ხიდი, რომელიც ამოვიცანით ჩვენ ავგუსტინესთან ერთად. ავგუსტინეს უნდა ეს ხიდი ჩვენ გვაჩვენოს უფალსა და კაცს შორის, ღმერთსა და კაცს შორის გადებული ხიდი, სახელად ქების სურვილი. მაგრამ ეხლა ისმევა ესეთი კითხვა. დაგიძახე პირველად უფალო მე შენ და მერე დავიწყე შენი ქება? თუ ჯერ გავიგე შენ შესახებ და მერე დაგიძახე, რა იყო პირველი? ანუ ჩვენ ვეძებთ ავგუსტინესთან ერთად სად შემეხო, როდის შემეხო, თუ კი შემეხო, ვინც ხიდი დააგო ჩემსკენ, ჩემთვის, რომ გადავიდე ამ ხიდზე მასთან. ხო, ეს ეგზისტენციალური საკითხია ჩემთვის პირადად, რომ გავიგო, როდის შემეხო, სად შემეხო და ვინ შემეხო, ვინ არის ის, ვინ შემეხო. ტექსტი გრძელდება. ეს მეშვიდე სტრიქონის გაგრძელებაა, ბარემ და მიუყვეთ აზრობრივად დავამთავროთ. მაგრამ როდის გიხმოს იმან, ვისაც ვერ უცვნი ხარ? შენმა ვერ ცნობა, შენ კი არა, შეიძლება სხვას უხმოს, ან იქნებ შენს შესაცნობად უმჯობესია შენ გიხმო. მაგრამ როგორ უხმონ იმას, ვისიც არ სწამთ, და ვინც არ ასწამთ? ან როგორ ირწმუნებენ გადაგებლის გარეშე და ადიდებენ უფალს მაძიებელნი მისნი? ეს ბოლო ნაწილი ციტატაა, გავანებოთ ამას თავი ახლა, ჯერ ნუ მივაქცევთ ყურადღებას, აზრის დასრულებას მივაქციოთ ყურადღებას და პრობლემის წამოწევას მივაქციოთ ყურადღებას. ესე იგი, ჯერ საკითხი ისმევა, როგორ იყო ჯერ გიხმე, რომ ქება შემესხა, თუ ჯერ ცოდნა მქონდა, რომ მომეხმო, მაგრამ შენ ვინც ვერ გიცნობს და არ გიცნობს, როგორ უნდა მოგიხმოს იმან? ხო, შეიძლება მასაც უნდოდა შენ იქება, მაგრამ იქ არ გიცნობდა შენ, მან როგორ უნდა მოგიხმოს? თუ ჯერ მოხმობა სანამ შენ გაკებს, მაშინ რაღაცას ვერ ვიგებ ჩვენ, ხო? ეს პრობლემა, ამას უნდა გავცეთ პასუხი. შენმა ვერ მცნობმა, შენ კი არა, შეიძლება სხვას უხმოს. ეს თარგმანი გვაქვს და ასეა დედანშიც. თუ არ ასწამთ, როგორ გიხმონ? და ანუ იწამონ ჯერ და მერე გიხმონ, მაგრამ როგორ უნდა იწამონ მქადაგებლის გარეშე? ვინ არის მქადაგებელი? ხო? ვინ არის მქადაგებელი? ამაზეც უნდა ვთქვათ 2-3 სიტყვა.
მაგრამ ამაზე შემდეგ ვთქვათ ორიოდე სიტყვა აქ ჯერ გავჩერდეთ ამ ეტაპზე, სადაც არსებითი თავსატეხი, რომელიც სინამდვილეში თავსატეხი კი არა, კვლევა არის საკუთარი გამოცდილების შედეგად და განცდის შედეგად შეძენილი კვლევა, რომ კვლევა იმისა, თუ სად და რა ადგილას ხდება სურვილის აღძვრა ქების და როგორ არის საერთოდ ეს დალაგებული ჩემს ირგვლივ. თუ კი უფალი არის და მან ხიდი გააგო ჩემსკენ და იმითი რომ მე მისი ქების სურვილი ჩემში აღმოვაჩინე. მინდა შევიცნო საიდან მოხდა და ეს ყველაფერი და როგორ მივედი აქამდე. რა იყო გზა? ამითი მე ამ გზაზე მარტო ჩემ თავს კი არა შეიძლება ნაკვალევიცსაც მოვკრა თვალი იმისა, ვინც მე გამომყვა და ხიდი გამიგო ბოლო-ბოლო. ანუ როგორ არის ეს ყველაფერი მოწყობილი, რომ ვინმეს რომ მოუნდეს დაუძახოს უფალს, აი წარმოვიდგინოთ ადამიანს და გადაამოწმოს არის ცნობის მოყვარე და გადაამოწმოს არის თუ არა ღმერთი, არის თუ არსებობს თუ არა უფალი, ცოცხალი უფალი, ისეთი რომ ისმენს ადამიანის დაძახებას და მთელი სული და გული დაუძახოს მათ. არ ვიცი ეს შესაძლებელია თუ არა. ხო და ფაქტიურად არსებითი საკითხია მძებნელი ადამიანისთვის, იმიტომ რომ დამძახებელს უნდა ქონდეს რაღაც ცოდნა ვის ეძახის, ხო? და თუ ცოდნა მას არ აქვს ვის ეძახის, შეიძლება მან დაუძახოს სულ სხვა ვიღაცას, ვიდრე თვითონ როგორია რომ ეძახის. და აქოს ამის შედეგად სხვა ვინმე, ვიდრე მას სურდა რომ ეკო. აი ეს პრობლემა დგას. მაძიებელი როგორ მივიდეს იმას და რასაც ეძებს. მაგრამ რას ეძებს იგი? იცის უკვე წინასწარ რასაც ეძებს, თითქოს და იგი გზას ადგება ისე რომ უნდა იცოდეს რას ეძებს ან ვის ეძებს. მაგრამ ასეა კი ეს. აი ესეც უკვე იმის მაუწყებელია, რომ აგვუსტინე ძირებში გადის საკითხისა, თუ საიდან აქვს ადამიანს რაღაცეები გაშინაგანებული, თუ გინდა ეს იყოს გუნების დონეზე, გუნება ქართული სიტყვა ცოტა არასტანდარტული, ინტუიცია ალბათ ლათინურიდან. ინტუიციის დონეზე. წინა შეგრძნების დონეზე. აი ამ სიბტყეზეს, სადაც იგი იწყებს აზროვნებას, შიგნით, თავის შიგნით ეძიებს მიზეზებს საკუთარი ფორიაქისა, მიზეზებს საკუთარი ძიებისა და ობიექტ საკუთარი ძიებისა. ანუ რეალობაში არის უკვე ადამიანი, მას უკვე რაღაცეები აქვს მიცემული, მას იგი აღჭურვილია გარკვეული იარაღებით, მისი შიდა სამყარო აღჭურვილია გარკვეული იარაღებით, გარკვეული ხელსაწყოებით,
გარკვეული საშუალებებით, რომ გზაში მან შეძლოს გავლა ძიების გზაზე დარჩენა. ეს სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამ ტექსტში შევიდეთ ისე, რომ პირველი სტრიქონებიდანვე, პირველ რიგში 7 სტრიქონიდან და შემდეგ აზრობრივად იმ რაც ამ 7 სტრიქონს მოყვა, რომ ცირე შუქი, აი იქითკენ უკვე გეზი ავიღოთ, მცირე შუქი და ვინახოთ ბოლოში, ასე ვთქვათ, ლაჟვარდზე, რომელიც მოჩანს და გეზი ავიღოთ იქითკენ, რომ გასაღები ამით მოგვეცეს, ასე ვთქვათ, ტექსტის, რომ გავიგოთ საზრისი მთლიანად, თუ რისი თქმა უნდა აუგუსტინეს, აქ უკვე ჩანს პირველი აზრები ამ მთელი საზრისისა, რისი თქმაც უნდა აუგუსტინეს, უკვე აი ამ ძიებაში და აი ამ 7 სტრიქონში და ვიმეორებ იმ სტრიქონებში დამატებით, რომელიც მოყვა ამ 7 სტრიქონს და აზრი დამთავრებული იყო, უკვე აქ გამოჩნდა ეს. და ცნებები, რომელიც გასაღებივით მოგვეცა, რომელიც მოგვეხმარება ამ ყველაფერს უკეთესად გაგებაში, არის სკირე და ინტელიგერე, ანუ ცნებები ცოდნა და შემეცნება. ცოდნა ნიშნავს აქ მყარ ცოდნას აუგუსტინესთან და გამოდის უფლისგან თვითონ. ანუ ცოდნა ჩვენსკენ მომავალია, ჩვენთვის ბოძებულია. ეს არ არის ის, რაც ჩვენ თვითონ შევძელით და ვაწარმოეთ, ხოლო მეორე ინტელიგერე, რომ ქვია ლათინურად, არის შემეცნება არის ჩვენგან წარმოებული. ანუ ის აქტიურობა, რომელიც ჩვენ გამოვიწვიეთ და იმ მიზნით, რომ წილნაყარი გავხდეთ ამ ცოდნასთან. ასევე ქება, რომელიც უკვე ავხსენით არაერთხელ და ეს ქება აქ არის ურთიერთმიმართვის, ანუ რელაციის მნიშვნელობით. ქება არის ის რაც არის გადებული, ის ხიდი, რაც არის გადებული საქებარსა და მქებელს შორის, რითაც დაიწყება ეს ყველაფერი. პირველი აღმოჩენას, როცა ადამიანი შიგნით თავის თავში შეიხედა და თავის თავში იპოვა და შემდეგ არის მოხმობა იმისა, რაც აქებარია, ხო, აი ეს ამ ცნებების ირგვლივ ვტრიალებთ, ხო, მოხმობა, ქება, ცოდნა, შემეცნება. და შემდეგ ამასთან კავშირშია არ ცოდნაც, ხომ? ანუ არ მცოდნე როგორ დაუძახებდა უფალს, თუ მან არ იცის რას ეძებს, ხო? ესე იგი არ ცოდნის საკითხით და მძებნელის საკითხით ჩვენი ეს ტექსტი მთავრდება იმითი, რომ მძებნელი რომელიც გზას ადგება და აქებს მას, ბოლოს იპოვის მას. საკითხი წამოჭრილი იყო, როგორ მიდის ადამიანი ძებნამდე და რა კითხვებს ბიჩნდება გზაზე აი ამ სიარულისა. და ამ სიარულის დროს და ამ ძიების დროს თუ სად დავიწყეთ ეს ყველაფერი, ჩნდება თუ არა კვალი უფლისა, კვალი აი იმ ხიდის გამდებლისა, თუ მთლიანად აქ ჩვენ ვრჩებით ჯერჯერობით სიბნელეში და ვერ ვცემთ ამას უსტად პასუხს. თუმცა აუგუსტინეს პასუხი აი ამ ორი დიდი აბზაცის შედეგად არის თითქოს ეს პასუხი 3 წერტილით ჩერდება იქ, სადაც იგი კითხვას სვავს
როგორ გამეგო შენ როგორ მერწმუნა შენი თუ არ იქნებოდი შენ გაცხადებული ნაკადაგები ხო გაცხადებული ნაკადაგები ანუ ცოდნა როგორი მექნება როგორ თუ ცოდნა არ მექნებოდა როგორ დაგიხმობდი როგორ გიხმობდი რო არ მერწმუნა შენი და როგორ მერწმუნა თუ არ და ვიღაცა არ გამოაცხადებდა მანამდე შენს ახალს ხო ანუ ცოდნა შეიძლება მე არ მიმიღია მაგრამ შეიძლება ვიღაცამ რა შენი სახელი გამოაცხადა და ვირწმუნა და მივხვდი რომ რასაც ვეძებ შენ შეიძლება იყო აი ეს არის ჯერჯერობით პირველი ნიშნები პასუხისა პირველი სავარაუდო პასუხები აუგუსტინესი რითაც იგი გზას ადგება ამ თავის შიდა გზას ადგება ძიების და ერთი უკვე რამნათელი ხდება რომ ეს ახსარებანი სხვა არაფერია თუ არა გზაზე შედგომა საძიებლისკენ თან აქ ამბობს აუგუსტინე რომ როგორ ვირწმუნო თუ არის ქადაგებსო ვინ არის ქადაგებელი აქ სხვადასხვა ინტერპრეტაცია არსებობს ამისი ქართულ ტექსტსაც სკოლიოში უწერია ერთ-ერთი ვარიანტი რომ ქადაგებელი შეიძლება ნაგულისხმობი იყოს ამბროსიო მილანელი არა ეს ტექსტი არ არის კონკრეტულად აქ ადამიანების და მათი მაგალითად მოყვანის აქცენტით დაწერილი აუგუსტინე აკეთებს შესავალს აზროვნების საწყისებში აზროვნების წინაპირობებში და მქადაგებელში იგულისხმება ის ძალა რომელიც ცხადყოფს აი იმ შეხვედრის რეალობას რა შეხვედრითაც იწყებს აუგუსტინე ამ ტექსტს ეს ძალა არის ის რაც ქრისტიანულ სარწმუნოებაში სულიწმინდა ქვია ხოლო სეკულარული ფორმით რო გადმოვცეთ რა არის ეს არის მაგალითად ფილოსოფიის ისტორიის ენით რომ გადმოვცეთ ეს არის რაღაცა დროის მონაკვეთის მამოძრავებელი სული ასულიერება ის მრავლის მომცველი ყოვლის მომცველს არ ვიტყვი სიტყვას მრავლის მომცველი გავლენა ადამიანთა მასებზე იმ ადამიანთა ვინც თავად არის გავლენიანი რაღაც მონაკვეთში დროის მათ გონებაზე რათა მათ შეიმეცნონ გარკვეული ახალი შინაარსები და რითაც წარმართავენ ის საზოგადოების ცხოვრებას ან თავიანთ ცხოვრებას არ მინდა მხოლოდ შემოვიფარგლო იმით რაც ჰეგელთან მაგალითად zeitgeistis ნიშნულობით იხმარება და საერთოდ ეს სიტყვა zeitgeist დღემდე იხმარება გარკვეული იმ მნიშვნელობით და ნიშნავს დროების სულს ან დროების სულიერებას აუგუსტინესთან ეს ნიშნავს სულიწმინდას ვინაიდან ქადაგებელი აზროვნების წინაპირობისა რაც არის აუგუსტინესთვის თავად ღმერთი არის სულიწმინდა და შემდეგ მოდის დამასრულებელი ასე ვთქვათ აზრობრივად დამასრულებელი შემაჯამებელი
ორი წინადადება და ადიდებენ უფალს მაძიებელნი მისნი. ეს აღებულია პავლესგან მეათე თავი რომაელთა წერილის მითითებულია სკოლიოში ქართული ტექსტის, აგრეთვე მითითებულია იქ ფსალმუნი 21-27 მუხლი, 21 თავის 27 ფსალმუნის 27 მუხლი. და შემდეგ აუგუსტინე აგრძელებს ამ ციტატის მერე მაძიებელნი ჰპოვებენ მას და მპოვნელნი ადიდებენ მას. და ამით დასრულდა აი ამ აზრის გამოთქმა თუ რა უნდა იყოს პირველი მოხმობა, ქება, ცოდნა დიდი ეჭვები გავიხსენოთ რომ ცოდნა როგორ უნდა იყოს პირველი, როდესაც მოხმობა არის ჯერ, რომ მივიღოთ იმისთვის, რომ მივიღოთ ცოდნა, მაგრამ თუ არ ვიცით ვის უნდა მოვუხმოთ, როგორ მოვიხმოთ, ესეც პრობლემაა. ჩვენ კიდე გვინდა გავარკვიოთ და შევიმეცნოთ. პირველი რა არის, რომ დავიწყოთ იმით, რაც არის პირველი. ყველაზე ადრე რა ხდება აი ამ ურთიერთობაში, რომელიც უკვე დაწყებულია, ამ შეხვედრაში, რომელიც უკვე შედგა, რომელიც შემდგარია და ამას ადამიანი ხვდება იმითი, რომ მას ქება სურს იმ ობიექტის, რომელიც მისი დაფარულად მის თვალწინ დგას, მაგრამ სად დაიწყოს, ეს არის კითხვა. შენობითაც ელაპარაკება უკვე, იმიტომ რომ იქ გამქრალია ყველანაირი მესამე პირი, არის მხოლოდ ორი, ის ვინც არის მეორე პირი, ანუ შენ და ის ვინც უხმობს მას, ხო, პირველი პირი. რომელიც საერთოდ გამქრალია და უბრალოდ ხმა ჩანს მისგან, რომელიც მიმართულია ამ შენობითი წარმოდგენისკენ, რომელიც წარმოდგენაზე მეტია, ვინაიდან იგი თავს აჩენს როგორც სუბიექტი, როგორც დამწყები ამ ურთიერთობისა, რომელიც ყველაზე ადრეა, იმაზე ადრეც არის, რაც აზროვნება თვითონ. და პასუხი აუგუსტინესი, ესე იგი, მაძიებელნი ჰპოვებენ მას და მპოვნელები ადიდებენ მას. ანუ ძიება გასაღები. ხო? დაძახების წინ როგორ დავიჯერო თუ როგორ ვირწმუნო თუ არ იქადაგეს, თუ ქადაგებელი არ გამოჩნდა, როგორ ვირწმუნო? როგორ მოვუხმო თუ მანამდე არ იქადაგეს და თუ მანამდე არ ვირწმუნე და როგორ ვირწმუნო თუ მანამდე არ იქადაგეს. ანუ ბოლოს მივდივართ ამ ქადაგებამდე მაგრამ პასუხი იმაზე რა არის პირველი? ჩემი მხრიდან, ჩვენი მხრიდან არის აი აქ დამალული, მაძიებელნი ჰპოვებენ მას და მპოვნელები ადიდებენ მას. ვინც ის მას ეძებს, პოულობს მას და ვინც მას იპოვის, ადიდებს მას. ხო? იქით ამ მხრიდან, სუბიექტის მხრიდან გზა და ხიდი გამოჩნდა. მას შემდეგ რაც დავასკვენით, რომ ადამიანი აქებს აი ამ ხიდის გამგებს და გამდებს, მერე გამოჩნდა შეკითხვები. ვიცოდი მე ამის შესახებ, რომ ხიდი გაიდებოდა? დავუძახე მე ჯერ და მერე გაიდო ეს ხიდი, თუ მოვუხმე, ასე ვთქვა და გაიდო ეს ხიდი. თუ რო შევაქე, იმიტომ გაიდო ეს ხიდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ბოლოს ირკვევა რომ არა მარტო ძებნა და შემეცნება იმისა არის საჭირო რომ ძებნა და ცოდნა თუ ქება არამედ რწმენა კი არა ქადაგება და ესე მოვიდა ეს ჩვენამდე ხო ესე იგი ქადაგებული იყო მერე იყო რწმენა მერე იყო რა უკვე ზუსტად არ ვიცით დაძახება იყო მისი თუ ცოდნა თუ ვის დაუძახოთ მაგრამ ყველა ვარიანტში ქება იყო ეს იქიდან რაც ჩანს სუბიექტის მხრიდან რაც ჩანს ეს არის ის თუ როგორ რეაგირებს ის თუ როგორ გამოჩნდა მისი ფარული სახე ჩვენი სულიერი თვალის წინაშე ჩვენ სულიერ თვალსაწიერში როგორ შემოვიდა იგი როგორც სუბიექტი შემოვიდა იმითი რომ ცოდნის მომენტი გაშალა და გაგუშალა საქებარი როა ეს დაიწყო ყველაფერი ამითი ცოდნის მომენტი გაშალა მოხმობის აზრი შემოგვიტანა შემდეგ კითხვაში ვართ რწმენა თუ ჯერ რწმენა ამისთვის ქადაგება საჭირო რომ ვირწმუნოთ რომ ეს ასეა ჩვენი სულიერი თვალის წინაშე გონის თვალის წინაშე გონის თვალსაწიერში ხდება ეს და არა რაღაცა ბრმა რწმენით სადა ბოლოს მივდივართ პასუხამდე რომ მაძიებელნი პოვებენ ამას პოულობენ მაძიებელნი და რო იპოვიან ამას მაძიებელნი მერე იწყებენ მის დიდებას ანუ მაძიებელი იწყებს მის დიდებას და აი ამ ადგილას ავგუსტინე პირველად ხმარობს პირველ პირს როგორც დასკვნას ასე ვთქვათ და ამბობს მე მოგძებნი უფალო შენი მხმობელი და გიხმობ შენი მორწმუნე რადგანაც შენი დიდება გვექადაგა ჩვენ ხედავთ თუ ჩავეწიებით პასუხი აქაც არის იმ კითხვებზე რომლებიც თვითონ წამოწია ხო ნაწილობრივი პასუხი უკვე არის რომ დავიწყე ძებნა შენი მხმობელი და მოგიხმე რადგან ვირწმუნე და რადგან დიდება გვექადაგა ჩვენ ანუ დიდება გვექადაგა ჩვენ და მე ვირწმუნე ეს და მე მოგიხმე და ეხლა გეძებ ვაგრძელებ აი ამ ბოლო წინადადებას ჩვენ თარგმანში შენ გიხმობს უფალო ჩემი რწმენა რომელიც მომეცი მე რომელიც შთამაგონე მე შენი განკაცებული ძის მეოხებითა და შენი მქადაგებლის მსახურებით რწმენა რომელიც მომეცი მე და შთამაგონე ინსპირასტი უწერია შთამაგონე არა უფრო აავსე ჩემი სული ამ შენი რწმენით ხო ეს განსხვავება არ არის უმნიშვნელო კეთილი მაშინ დავასრულოთ ასე აქ რომ სხვადასხვა სარამ დავასრულებთ თვალშისაცემია რომ ცოდნაზე აქ აღარ არის საუბარი ხო ცოდნა გავიხსენოთ არის მყარი შემეცნების კონტინგენტი ასე ვთქვათ რაღაცა შემადგენლობა მყარი ცოდნისა არის ის რაც ჩვენ გვეძლევა რაც არის
ურყევად უკვე ჩამოყალიბებული როგორც რაღაც სიმართლეების, რომელთა სადმი ჩვენ წვდომა გვაქვს, ჩვენი ბუნებრივი შესაძლებლობები, ჩვენი გონების, ხო? მაგრამ აგრეთვე ამ ცოდნის მოცემა შეიძლება მოხდეს უფრო ღრმა ფორმით, გამოცხადებით, სხვადასხვა სტრიქონებს შორის ის ვარიანტიც არის დაშვებული, რომ მცოდნეებმა არ მოუხმეს მას, ხო? ანუ ის კი არის ჩაწერილი აუგუსტინეს მიერ ეს ვარიანტი, რომ ცოდნა უნდა იყოს პირველი, რომ მოგიხმოთ შენ, თუ არ ვიცი და უცოდიდრები ვართ, როგორ მოგიხმობთ, მაგრამ არის მეორე ვარიანტიც, რომ ცოდნელები არ უხმობენ მას და არ ადიდებენ მას, თუმცა ამის შესახებ იციან. სხვადასხვა ამ თემას მერე ის განიხილავს სხვა ადგილას გახსარებებში, ასე რომ ეხლა არ გვინდა ამის საკითხის გაღრმავება. დავასრულოთ ესე იგი იმით, რომ რაც გაირკვა, რომ ძებნელი გამოდის გზაზე, გზა გადებულია, ხიდი გადებულია, გზაც გამოჩენილია, ძებნელი გამოდის, უხმობს უფალს, ვინაიდან ეკადაგა დიდება, აი ეს ქადაგება დიდების ყოვლად სადიდებელი ხარო თავიდან რო იწყებს. ანუ ხიდი გაიდო ურთიერთმიმართებაშია ღმერთი და კაცი. ხიდი გაიდო ღმერთსა და კაცს შორის. აი ეს ამის ქადაგება მოხდა. ქადაგება მოხდა იმისი, რომ ღმერთმა გადმოდგა ნაბიჯი. აი ამის ქადაგება მოხდა და ღმერთმა ნაბიჯი რო გადმოდგა, მე ეს ვირწმუნეო და ეხლა უკვე გეძახიო. და რახან გეძახი უკვე ვიწყებ შენი მხმობელი ვიწყებს შენს ძებნასო. და აი ამ ძებნაში არა მხოლოდ ნაგულისხმებია ის, რომ სახე სუბიექტისა უკეთესად დავინახოთ, არამედ ნაგულისხმებია ისიც, რომ მისი შემოსვლა ჩვენში უკეთესად გავიგოთ. მოგეხსენებათ, რომ ბევრი ქრისტიანი მქადაგებელი სხვადასხვა დენომინაციისა თუ კუთხის წარმომადგენელი ხშირად იყენებს აი ამ აღწერას, რომ ღმერთი ჩვენში შემოდის, ღმერთი ჩვენ გადაგასხვაფერებს, რომ ჩვენ ჭურჭელი ვართ, ან რომ ჩვენ სხვა ადამიანი ვხდებით, როცა ავივსებით მისი შემოსვლით, მისი სული წმინდა მოქმედებს ჩვენზე, გონებაც იცვლება, ცხოვრებაც იცვლება. ხო, ეს ყველაფერი აღებულია ბიბლიური წიაღინა რასაკვირველია, ისევე როგორც ახალი დაბადების საკითხი, ხო, ეს გამოთქმა ახალი დაბადებისა, რომელიც პირდაპირ იოანესთან მე-6 თავში ნიკოდემოსთან საუბრისას გვაქვს, ხშირად ნახსენებია თეოლოგიურ, ფილოსოფიურ ტექსტებში და აზროვნებაშიც კი არის ეს საკითხი ხშირად წამოწეული, რომ ახალი ადამიანი ჩნდება, ახალი აზროვნებით. ნიჩე გავიხსენოთ. ნუ დავჩებით მარტო თეოლოგიურ წიაღში, გავიხსენოთ ნიჩე. ხო? მაგრამ ხშირად გავარებოთ ნიჩეს თავი, გადავუბრუნდით ქადაგებებს და დავუბრუნდით ქრისტიანულ ახსნებს ამ ახალი ადამიანისა. ხშირად ამ ქადაგებებში და ახსნა განმარტებებში ისინი, ვინც ცდილობენ ახლოს მოგვიტანონ ეს აზრი, არ აკონკრეტებენ რას ნიშნავს ეს.
ხო? რას ნიშნავს დაბადება? ეს კითხვა იოანესთან ნიკოდემოსთან საუბრის დროს მესამე მეექვსე არა წეგან შევსდი უკაცრავად მესამე თავზე საუბარი ასაკურველი მესამე თავში როდესაც საუბრობს ნიკოდემოსთან იქ არის მინიშნება თითქოს რომ წყლიდან და სულიდან, ხო? წყლიდან და სულიდან, რას ნიშნავს ეს? წყლიდან და სულიდან დაბადება. წყლიდან და სულიდან დაბადება, ისი მინიშნებაა ეს? ეს მინიშნება არ არის ესეთი, რომ უშუალოდ ვთქვათ, რას ნიშნავს ეს, მაგრამ კითხვა რჩება ზოგადად, რომ ეს ყბადაღებული თემა, რომ ახალი ადამიანი იბადება და ახალი სულიერებით და მის სიცოცხლე სხვა ფასი ეძლევა საკმაოდ ზოგადი ფრაზა რჩება თუ ჩვენ ამას არ დავაკონკრეტებთ რას ნიშნავს ახალი დაბადება რას ნიშნავს უფალი შემოდის ჩვენში რა შემოდის ჩვენში კონკრეტულად ფსიქიკა გონების რომელი ნაწილი იმიტომ რომ გონება როგორც სულის თავარ მამოძრავებელს აქვს სხვადასხვა მხარეები რომელი ნაწილი და რომელი მხარე იცვლება რომელი მხარე ხდება სხვა თუ ამაზეა საუბარი თუ სულიერ მხარეზეა საუბარი ისევ ფსიქიკასო დაუბრუნდეთ ფსიქიკა ხდება სხვა თუ არა ეს არის ახალი დაბადება ამას ნიშნავს ახალი დაბადება სახეცვლილება ადამიანის ამას ნიშნავს თუ უბრალოდ სახეცვლილებაა ახალი დაბადება ალბათ ამას უნდა ნიშნავდეს მოკლედ აღსარებების ეს ნაწილი დასაწყისი შესავალი ვუწოდოთ გვახვედრებს ერთგვარად აზროვნების წინაპირობებს აზროვნების ავგუსტინისეულ წინაპირობას საიდან იწყება საერთოდ აზროვნება აი ესე შეიძლება დავარქვათ შესავალს შეხვედრა პირველი ვის ხვდებით ანუ პრინციპი აზროვნების რა არის და საიდან მომდინარეობს ეს დასკვნები რომელიც ჩვენ გამოგვაქვს ვის შევხვდით და როგორ შევხვდით და რა ხდება ჩვენში რომ აი ამას შევხვდით ვისაც შევხვდით და მხოლოდ ამის გარკვევის შემდეგ უკვე შემოდის ავგუსტინე და პირველი პირი და ამბობს რომ ვიწყებ ძიებას შენ მოგიხმობ მე ვთვლი რომ ეს არის ის რასაც უფალს ეძახიან ეს წინაპირობა და შემოვდივარ ახლა მოგიხმობ შენ დიდების ქადაგებას მოვისმინე ანუ რატო გადიდებენ მაგის ქადაგებას მოვისმინე და ამითი გასაგებია რომ შენ შემოსული ხარ უკვე და ეხლა მინდა დანარჩენში გავერკვიო ნელ-ნელა თუ რა ხდება სინამდვილეში ჩემს სულში და რა გზას ვადგივარ მოდით ახლა ცოტა განზე გავდგეთ ტექსტისგან და ესეთი კითხვა დავსვათ რასთან გვაქვს საქმე ხო ერთის მხრივ არის თუ არა ეს ტექსტი რელიგიური ლიტერატურული ფორმით რელიგიური შინაარსის გადმოცემა ეჭვი არ არის ამ გაგებით ეს ტექსტი რელიგიური არის თუ არა ეს ტექსტი გამოსადეგი მოსასმენი შესასწავლი საინტერესო იმ ადამიანთათვის ვისაც შეხება რელიგიურობასთან არა აქვს პასუხია აგრეთვე ცალსახად რომ არის მაგრამ უნდა ვთქვათ რატომ არის ხო არის იმიტომ რომ ჯერ ერთი ლიტერატურულად როგორ შეიძლება აიგოს გარკვეული გზავნილის გადმოცემა სამეთყველო ფორმით მეორე პირისა ისე რომ
ავტორი და მიმალული იყოს და მხოლოდ მისი ხმა ისმოდეს იმ ფონზე, როდესაც ჩანს მეორე პირი. ხო? როდესაც ჩანს მეორე პირი, როგორც მთავარი სუბიექტი, ანუ მთავარი მამოძრავებელი, განმაპირობებელი, წამძღვარება მთელი აი ამ შემოქმედებისა. მეორე რითაც სარგებელი შეიძლება მიიღოს იმ ადამიანმა, რომელიც რელიგიას არ შეხებია, ან არაფერი არც უნდა რელიგიასთან გქონდეს საერთო ან შეხება და უცხოა მისთვის რელიგიურობა, მას ეხლა ამით ტექსტით ექნება მაგალითი იმისა, თუ რა არის სინამდვილეში რეალურად რელიგიურობა თავისი შინაარსით და თავისი უმთავრესი ამოსავალი წერტილით და წყაროთი. და რომ სხვა ყველაფერი, რაც ჩვენ რელიგიური ფორმით გვხვდება და რასაც რელიგიას ვეძახით, არის ზედნაშენი, გვერდნაშენი, მინაშენი, აი ეს არის მთავარი წყარო. ანუ წყარო თავად უფალი ღმერთი, რასაც ეწოდება. შინაარსობრივი თემა, შინაარსობრივი ობიექტი, რომელიც სინამდვილეში არის სუბიექტი და რომელსაც უნდა იქონიოს რაღაცა ურთიერთობა ადამიანთან, კაცთან, ქალთან და ყველასთან. ხო, აი ესეთი შეხვედრა რელიგიურ ტექსტთან საინტერესო უნდა იყოს, როგორც მეორე ფაქტორი, პირველი წერამ დავასახელე, საინტერესო უნდა იყოს ისეთი ადამიანისთვისაც, ვინც ან გაუცხოებულია, ან შეიძლება სასოწარკვეთილიც არის და მთლად ვერ ჩაეჭიდა იმას, რასაც ჩვენში რელიგიურობას უწოდებენ, ან ქადაგებენ, ან შეხება არ ქონია რელიგიურ ლიტერატურასთან და თუ ქონია, მას ისე აუხსნეს და მან ისე გაიგო, რომ მას ეს გულზე არ მოხვდა. მასთან არ გამოჩნდა წყარო რელიგიურობისა როგორც სუბიექტი. არ გამოჩნდა მამოძრავებელი აზროვნებისა მისი გონიერი თვალის წინაშე, ისე რომ მისთვისაც და მისი ცხოვრებისთვისაც გამხდარიყო საინტერესო. ვიმეორებ, ეს არ არის ჩვენი აზრი და საზრისი ყოველთვის გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად თუ რატომ ვკითხულობთ და გვეძებთ საინტერესო შეხვედრებს, ტექსტებს, შინაარსებს, რომ სარგებელი გქონდეს პიროვნული ჩვენი ცხოვრებისთვის და ჩვენი ცხოვრება ამით უფრო ნათელი გახდეს. ხო, ნათელი შემოვიდეს იმ გაგებით, რომ რაღაცეები უკეთესად გავიგოთ. ვინაიდან ვატყობთ ინტუიციურად, რომ ბევრი რამ ჩვენთვის დაფარულია, რასაც ვხედავთ თვალით, შეუიარაღებელი თვალით და არა გონების თვალით, ხშირად გაუგებარია, რაც ხდება, მოვლენები ან შინაარსები არ იხსნებიან ჩვენ წინაშე. ამ ყველაფრისთვის ალბათ ღირს ესეთი ტექსტების გაცნობა და ეს შესავალი არის ერთ-ერთი ნიმუში იმისა, თუ როგორ ეხება გულს და გონებას, როგორ შეიძლება შეეხოს გულს და გონებას ტექსტი, ტოქსიკური, თანამედროვე ენაზე რო ვთქვა, ტოქსიკური ტექსტი, ან ტოქსიკურმა ავგუსტინემ ჩვენ გადამოგვცა
ისე თავისი შეხვედრის შესავლად წოდებული, უბრალოდ ოფიციალურად არ ქვია შესავალი, მაგრამ ჩვენ უწოდებთ ამას შესავალს, ისე გადმოგცა ეს მისი დაინფიცირება, ასე ვთქვათ, ამ შეხვედრით, რომ მას სურს, რომ ჩვენც დავინფიცირდეთ, არაუმცირეს დავინტერესდეთ მაინც თუ რა არის ეს ასეთი, რომელიც ეს კაცი ძიების გზაზე დააყენა და შემდეგ არაერთი ადამიანი წარმართა იქითკენ, რომ ყური დაეგდოთ ყური დაეგდოთ ამ შეხვედრის აღწერისადმი. კეთილი, ამით ეს შესავალი დავასრულე.